აი გავიდა მთელი დღე თქვით რაც ემოციურად სათქმელი იყო აი პრაგმატულ ნაწილში რა დარჩა ის რაც გვინდა რომ ვუთხრათ ახლა ჩვენს მაყურებელს მათ შორის მათაც ვინც შესაძლოა მიიჩნია რომ აი 6 თვე ხო იყო ეს ხალხი საგანში ხო აი მეტი რაღა უნდა მომხდარიყო ეს ხომ მხოლოდ ჩხუბი იყო მე ასეთი კომენტარებით წავიკითხე დღეს კი ბატონო, კიდევ ერთხელ მიესალმები ჩვენს მაყურებელს, აღამშვიდობისა, ჩვენს კოლეგებს მიესალმები ასევე. აქ ძალიან მნიშვნელოვანია და მთავარია ერთი საკითხი, როგორ მოქმედებს ეს სისტემა, რომელიც ხელისუფლებას აქვს შექმნილი. რა მოხდა პირველივე დღეებიდან, როგორც კი ეს თავდასხმა გახორცელდა ჩემზე, ჩემს ოჯახზე. პირველი სასწრაფოდ მობილიზაცია ტროლებისა და ბოტების ეს რაც შეეხება ინტერნეტ სივრცეს. შემდეგ ხელისუფლებასთან დაახლოებული და მის მიერ დაქირავებული ხალხი გულისხმობს უცნობს და იქ კიდევ რაღაც ეგრეთ წოდებული შაიკა როყავს ამათ ესენი უკვე სატელევიზიო სივრცეში და ასევე ასე ვთქვა სასამართლო პროცესების მიმდინარეობისას იქ ადგილზე ეს მეორე კომპონენტი და მესამე ხელისუფლება რასაც ამბობდა აი რიტორიკის დონეზე რაღაც დავარცხნილი განცხადებები და ნაწილი დეპუტატებისა რომლებიც პირდაპირ ამბობდნენ რომ ნუ იქ არაფერი არ მომხდარა თითქოს და აი ამ ხაზს ავლებდნენ რასაც შემდეგ დაეყრნო დაცვის მხარე რომ თითქოს იქ პროვოკაცია მოხდა და ასე შემდეგ რაღაცა ამ მიმართულებით მიდიოდნენ და მეოთხე ეს არის უშუალო სასამართლო. აი ამ კომპონენტებისგან შედგებოდა ეს სისტემა კონკრეტულად ჩემ მიმართ, ანუ მე გამოვცადე რას ნიშნავს, როდესაც სახელმწიფო მანქანა გეჯახება, ამას ჩვენ ვაშუქებთ, მაგრამ ახლა პირადად ჩემთან დაკავშირებით რა გამოცდილებაც მივიღე. ეს შეხმატკბილებულად ოთხივე მიმართულება მუშაობდა და სასამართლომ რა გააკეთა, ხო? აი, რადგან დღევანდელი გადაწყვეტილების შესახებ საუბრობთ, სასამართლომ ორჯერ ხელოვნურად, სამჯერ გადადო პროცესი და მათ შორის დაცვის მხარესთან შეთანხმებითაც ეს იკითხებოდა პირდაპირ, აი თეთრი ძაფით იყო ნაკერი და რატომ გააკეთა ეს? გადაწყვეტილება უწევდა ივლისში სინამდვილეში რომ არ გაეჭიანურებინა ხელოვნურად მოსამართლეს, მაგრამ ივლისში გამომდინარე იქიდან რომ იყო ეს პროცესები 5 ივლისთან დაკავშირებული, ლექსოლ აშკარავას კვლელობასთან დაკავშირებული ეს მთელი ამბები, მოსამართლემ გადაიტანა ეს აგვისტოში. და აგვისტოდან კიდევ ერთხელ გადადო, 13 აგვისტო იყო, გადადო 25-ში. საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ 25 თებერვალს მოხდა ჩემზე თავდასხმა და 25 აგვისტოს, ანუ დღეს მან გამოაცხადა გადაწყვეტილება. სპეციალურად მიიყვანა 25-მდე, რომ აი 6 თვე გავიდა და მოდი ახლა გამოუშვათ ესენი რა. აი 6 თვე ხო ისხნენ და ნუ რა მოხდა ახლა იქ, არაფერი ისეთი არ მომხდარა თურმე და მოდი გამოუშვათ. აი ეს არის რა თქმა უნდა ხელისუფლებასთან შეთანხმებით, რაც მოსამართლემ დღეს თავისი პირით გვითხრა სხდომათა დარბაზში. და რატომ ხელისუფლებასთან? ეს არ არის შემთხვევითი ხალხი, მე ვგულისხმობ გიგაურს ამ შემთხვევაში. ეს არის აი მოსამართლემ რო თქვა რომ ესა არ ქონია წარსულში. წარსული აქვს ამ ოჯახს კატასტროფული გეგაგეგეშიძეს კონკრეტულად, რომელიც პირდაპირ ზონდერია ამ ხელისუფლების, რომელიც ასრულებს დაკვეთებს და ადამიანებს ცემს, უსწორდება და ხელმძღვანელობდა კორცხელის ამბავს, გიგაურის ოჯახის წევრი, ასევე გიგაური გვარად კორცხელში პირდაპირ კადრებში ჩანს, როგორ ძალადობს ხალხზე გეგეშიძე, რომელიც კადრებში ჩანს რკინის რაღაც საგნით შეიარაღებული, რომელმაც დათუნაშვილს, სპორტსმენს, რომელიც გააქციეს ამ ქვეყნიდან, ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა, შეურაცხყოფა თავი გაუტეხა პირდაპირ, დასისხლიანებული იყო, გადაღებულია ხალხო, გადაღებულია და ეს კაცი გამოუშვეს, რომელიც იყო ჭიკაიძის დაცვის უფროსი და დღეს ჭიკაიძე არის მისი მოადგილე, არის კალაძესთან დაახლოებული, არის ღარიბაშვილის ჯგუფთანაც ასევე დაახლოებული.
და შედეგი ჩვენ მივიღეთ ის, რაც დღეს მოსამართლემ გამოაცხადა, ხო? აი ფორმალურად 6 თვე და აპრაქტიკულად არანაირი სასჯელი არ მიუსაჯა. თქვა რომ დამნაშავეები არიან, რა თქმა უნდა დამნაშავეები არიან, აბა რა უნდა ეთქვა ახლა? უბრალოდ ფორმალურადაც შეუძლებელი იყო რამე ეთქვა და ჩემ საქმეშიც არის ვიდეო კადრები. ჩემ საქმეში არის ექსპერტიზის დასკვნა, სადაც ესე დიდი ფურცელია ჩამონათვალი დაზიანებების, რომელიც მივიღე. ანუ უთხო არის მტკიცებულებებია, მოწმეთა ჩვენებებია, დადასტურებულია, რომ ჟურნალისტური საქმიანობის გამო იყო ეს დევნა. ეს აღი არასასამართლოა. ბავშვის თანდასწრებით ეს კიდევ ამძიმებს ვითარებას. დიახ, და იყო ცოლის თანდასწრებით, იყო ჩემი ნათესავების თანდასწრებით. რაღაც მაგარ კაცურს როაწვევიან, რომელ კაცურში ნახეს? ოჯახთან ერთად ისა რა ქვია ანგარიში გაუსწორო ადამიანს, რომელთანაც არანაირი შეხება არ მაქვს, საერთოდ ამ ხალხს არ ვიცნობდი. და იმის გამო რომ მიცნეს მე დაიწყო მთელი ეს ამბავი. აი ეს მინდა ვთქვა, რას ეჯახება მოქალაქე იმ შემთხვევაში, როდესაც ხელისუფლება არის მის წინააღმდეგ. არ არის შემთხვევითი ის, რომ არჩევნების წინ გამოუშვეს. ეს ხო გზავნილია ყველასთვის. ჩვენ დღეს ლექსოს საქმეს იხილავდა ასევე სასამართლო და რატიწვერავა საქმეს იხილავდა და ესე 5 ივლისის ამბავზე მსჯელობდა. 27 ადამიანი დღეს 10 ადამიანი იჯდა იქ პროცესზე. ესე იგი 53 არის ნაცემი და პრემიერ-მინისტრმა თქვა რომ 27 კაციო ხო დავიჭირეთო კაცო და პრემიერ-მინისტრმა თქვა კატასტროფა, ყველაზე კატასტროფული განცხადება ეს იყო 12 ივლისი, როდესაც თქვა, რომ ჩვენ ვართ უმრავლესობა, ჯერთი არ არიან, მაგრამ გავყვეთ თუნდაც ამ განცხადებას, ამ ლოგიკას, ჩვენ ვართ უმრავლესობა და ჩვენ გავუსწორდებით უმცირესობას, ჩვენ ვუკარნახებთ თამაშის წესებს ამ ქვეყანაში უმცირესობას. ანუ დემოკრატიის პრინციპი საერთოდ ამოაყირავა და თქვა, რომ ლექსო ლაშკარავა დიახაც რომ დაისაჯა. მე სიტყვის გადაკეთებას მნიშვნელობა არ აქვს. რასაც ფიქრობ, იმას ამბობ და რასაც ფიქრობდა პრემიერ-მინისტრი, ის თქვა, აი ეს კატასტროფული ვითარება გვაქვს ჩვენ მედიას, რომელსაც პირდაპირ ებრძვიან, იმიტომ რომ ყველა მათი ბჭყალებში მონაპოვარი გულისხმობ ინსტიტუტების ხელში ჩაგდებას და დაპყრობას. ბოლომდე ვერ ფუნქციონირებს თუკი მედია არსებობს. ამიტომ მედია უნდა განადგურდეს და მთელი ეს ფონი შექმნილია იმისთვის, რომ საზოგადოება რაღაცნაირად პასიურ მდგომარეობაში გადაიყვანონ, როდესაც კიდევ უფრო მასშტაბურ შტურს მოაწყობენ მედიას და მე ამის სრული მოლოდინი მაქვს.